ქალი დედა, სატრფო ქალი, ქალი ბრძოლა, შვილი ქალი, ქალი ვითარცა ვაზი მსხმოიარე, მათრობელი და მიმზიდველი, მზრუნველი და მოსიყვარულე, წარმატებული და დაფასებული, ასეთი უნდა იყოს ქალი და დიახ, ასეთი არის ქალი მაშინ, როდესაც ის აღმოაჩენს თავის ნას ქალურ ძალაუფლებას. თანამედროვე ქალების უმეტესობას დაკარგული აქვს ეს. სწორედ ამ ნაზი ქალური სიბრძნის აღმოჩენას ემსახურება ქალურობის მეოთხე ფესტივალი საქართველოში. ეი, ჩვენ მომზე, შენერე. მეტავ ისე ვიხარ და ასეთი მშვენიერი. მადლობა. საქართველოში ყველაზე წარმატებული ონლაინ ტრენერი, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი, პერსონალური კოუჩი, ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრისა და კოუჩინგის ონლაინ აკადემიის დამფუძნებელი ინგა ბლესი, წარმოგიდგენთ ქალურობის საერთაშორისო ფესტივალს საქართველოში. ქალთა საერთაშორისო ფესტივალი საქართველოში წელს უკვე მეოთხედ ტარდება. მე და ჩემმა მასწავლებელმა და გზამკვლევმა ევგენია ვანახტმა 2015 წელს დაუდეთ საწყისი ამ მშვენიერ წამოწყებას და დავუმთხრიეთ ის რთველს ჩვენი მადლიანი მიწის შესანიშნავ დღესასწაულს. ქალურობის მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი საქართველოში. შემოგვიერთდით და ეზიარეთ ბედნიერებისა და წარმატების ენერგიას. დაუვიწყარი შთაბეჭდილებები, რთველი კახეთში გალასაღამო და ფესტივალის სემინარები. მინდა ჩემი მეკნება ხტები და მზესთან ერთად შორს გავფრინდები რუბლებზე შემოგვიერთდით ქალურობის მეოთხე საერთაშორისო ფესტივალზე საქართველოში. ეზიარეთ სხვადასხვა ქვეყნების წამყვანი სპეციალისტების ცოდნასა და გამოცდილებას თქვენი ქალური ბედნიერების აღმოჩენის, წინსვლისა და წარმატებისთვის. Stunning. I like shining. I like $1 million deals. Where's my pen? Bitch, I'm signing. I like those Balenciagas, the ones that look like socks. I like going to the Tula. I put rocks all in my watch. I like Texas from my...